საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა დიდებულთა 12 მოციქულთა კრებას სვეტი ცხოვრობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრემ სასულიერო პირებთან ერთად სვეტი ცხოვრის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ კი მეუფეშიო შეკრებილ მრევლს დღესასწაულე მიულოცა ტრადიციული ქადაგებით მიმართა და დღევანდელი თარიღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სვეტი ცხოვრობა წელიწადში ორჯერ აღინიშნება. 14 ოქტომბერს ეკლესია ქრისტეს კვარცს იხსენებს, 13 ივლისს კი ქრისტეს ყველა მოციქულს. ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ მოციქულთა სახელები, მათი ცხოვრება და ღვაწლი. ის რომ დღეს ჩვენ აქ ვარ შეკრებილნი და ჩვენს მიერ წირვაზე ერთობლივად აღვლენილი ლოცვები იმაზე მეტყველებს, რომ მოციქულებისგან მიღებული მემკვიდრეობა დღესაც ცოცხალია ჩვენს ეკლესიაში და ჩვენს ერში. მილოცავთ მოციქულთა დღესასწაულს, სვეტი ცხოვრობას, უფალმა მოციქულთა ლოცვით და სვეტი ცხოვრის მადლით და საუფლო კვართის მადლით, რომელიც ამ წმინდა ტაძარში არის დავანებული, დაგლოცოთ და გაგახაროთ. უფალმა დალოცოს, გააძლიეროს და გაამთლიანოს სრულიად საქართველო. მილოცავთ ყველას დღევანდელ დღესასწაულს, დღეს გახლავთ ხსენება 12 მოციქულისა, მოციქულთა კრება და სვეტი ცხოვრის საკათედრო ტაძარი, სწორედ მათ სახელობას არის და ამიტომაც არის დღევანდელი დღესასწაული სვეტი ცხოვრობაც, როგორც სვეტი ცხოვრის ტაძრის დღესასწაული. ულოცავთ ჩვენს ერს მოციქულთა მეოხებით, ღმერთმა დაიფაროს ჩვენი ერი და თითოეული ჩვენგანი.